ანაბანას წარმოგიდგენთ ბანი. დაბრუნდით ეთერში მეგობრებო და შეგახსენებთ თქვენ უყურებთ ანაბანას, რომელსაც წარმოგიდგენთ ბალი. დიახ, ბალი და კომპანია ვერსი, დიდი მადლობა თანადგომისთვის და დახმარებისთვის. მას ასევე აგზელებთ ინგლისური ტურის, უბრალოდ ინგლისური ენოვანი სიმღერების მეორე ტურია და მინდა მოვიციო მეოთხე კონკურსანტი, კერა მაბადით მეხუთე კონკურსანტი, გიორგი თორაძე, შეხვდით. მოუბრძანდით ბატონო გიორგი. როგორ ბრძანდებით ჩემო ბატონო? კარგად. გამარჯობა. გამარჯობათ, აი. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით ბაცემულში? ესე გაუკეთე ხოლმე, ესე გაუკეთე. რა იცი რა ხდება კაცო. კეთილი, გიორგი შეგვისრულებს სიმღერას სახელწოდებით One Last Hope. შეხვდით. Hope that someone would come along, a fellow who rings the bell phones, not the gong. The kind of his trophies won't settle for low fees, at least in my profits. But now I guess I dream. I've been out to fish to plow, my ambition gone, content to spend lazy days and to raise my lawn. But you needn't advise, except for twice, a good merchandiser. And whoa, think of my offer, I'm down to wild as hope, and I hope it's you. Though kids are not exactly a dream come true, a masterpiece. It's a work of art. It takes more than seeing you. Comes down to what's in you. You have to continue to grow. Now that's my lucky. I'm down to polish you in my last I know. Before that plastic on the wall gets my goal. My dreams are a new key. Go make it come true. Yeah. ოჩახ. ძალიან მაგარი იყო. მადლი. აბა, გიორგი თორაძე შევაფასო თუ შეიძლება. ჯიური, მოვჩით ერთმანეთში ლაპარაკს და მე 10 10 10. მადლობთ. გთხოვთ. არა, კოტე მიფიქრა, რომ სხვა ნიშნების დაწერა სხვა ვაპირებდი. ზეწოლა იყო მისი მხრიდან. ზეწოლა იყო კოტეს. არა, არა, არ დაიჯერო. ზეწოლა არც გაბედოთ, არ სხვა 10-ის მეტი არაფერი არ დაწეროთ. ძალიან კარგი. არა, არა, ხუმრობ. რა თქმა უნდა, ვიცი, ხუმრობთ, კი ბატონო. კოტე. ხო, ესე იგი სტეპი საიდან საიდან იცი, ეგ მაინტერესებს. მე ვასწავლე, კაცო. მე ვდგამხომ, რა ცოტა. ბიბი მასალა. ბრავო, ბიბის, ბრავო. მადლობთ, მადლობთ. იცი რა, მე ერთი მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მადლობა პედაგოგებს, იმიტომ რომ ერთი თაობის ეხა ბიჭებზე ვიტყვი, რამოდენიმე მონაწილეს უსმენთ და უყურეთ და საერთოდ სხვადასხვანაირი არ არის ერთნაირი ინდივიდუალურობა შენარჩუნებულია, რაღაც სხვა, აი გაოგნებული ვარ და ძალიან დიდი მადლობა იმ პედაგოგებს, რომელიც აი ბავშვებს ამუშავებს. დიდი მადლობა პედაგოგებს. მადლობთ. რაც შეეხება გიორგის, ნუ მე სიტყვები არ მყოფნის, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოძრაობ. ბევრჯერ გითხარი და კიდე გეტყვი. ოღონდ ეხა შეეცადე რომ ცოტა შეცვალო აი ის მანერა, რომელიც გაქვს მოძრაობის. უკვე ნახეთ ის კარგია, არჩეულებია. ეხლა ის სტეპიც ნახეთ რა კარგია, ეხლა ის აი დასაწყისში რო იყებ ხოლმე. მიხვდი? აი ხელის მოძრაობით, იმით ის რითმითაც შენ ერთნაირ რითმულ სიმღერებს მღერე, ამიტომ შეეცადე რომ
მოიფიქრო რაღაცა რა ცოტა უფრო სხვანაირი. რთული სიმღერაა ეს. ძალიან რთული და თან მე ხა იმიტომ გეუბნები რომ გონია რომ შეგიძლია და იმედია გააკეთებ ამას. ბატონო მიღებულია? თქოს. ეს რაც შეეხებოდა კომპლიმენტებს. ხო, ნუ მე მგონი რომ ცოტა ჩქარი იყო შენთვის სიმღერა და თან ნელ-ნელა უფრო ააჩქარე და ამან ცოტა შეგიშალა ხელი, მაგრამ ძალიან კარგი ბიჭი ხარ. ნამდვილად იყო ეს მომენტი. მადლობა. მე ვერც არაფერს ვიტყვი. ძალიან კარგი ბიჭია გიორგი. დიდი მადლობა, კარგი ბიჭია გიორგი და გავაცილოთ ჩვენი გიორგი. ოჩა გიორგი.